Demnilebs Olimpiyoris soplis territoriaze arsebuli binebis natsili gadaetsemat iseni satsxorebel parts kompleksi romelis chinurma kompaniya Huoling Mago Olimpiyori festivalis dasrulebis shemdeg miigeben. Survili didia binebis raodenoba ki mtsire. Ganatskhade kve 10000-amde izulebit gadaadgilebulma pirma sheapso gasatsemi binebis raodenoba ki 300 araghemadeba. Rogor mokhteba satsxorebeli sertsis gadanatsileba, rogoria sherchebis kriteriumi, rasatsxadben demnilta samanistroshi dato dvalishvili ganagzobs temas chvens ghiatashi dato სამშვიდობოა. Nino, binebis ganatsilebis procedura randomime etapisgan shedgeba. Pirveli etapi shedgeboda registratsiisgan, romelis daakhlobit 13000-ma beneficiarma gaiara, tumtsa sabolod garkveuli dublirebebis gamo mati raodenoba 10000-amde shemsirda. Mas shemdeg rats dasruldeba akhalgazrduli olimpiada 14 avgustos chatvrit ikneba beneficiarta dokumentebis dazusteba, romlis mikhadvitats khteba shefaseba. Anu tu izulebit gadaadgilebul pirs, romelime dokumenti am dromde ar aks tsardgenili shesabamis uqebashi, mas ezleba shansi rom ინფორმაცია მის მდგომარეობის შესახებ დროულად მიაწოდოს ულტოლვილთა და განსახლების სამინისტროს. 14 აგვისტოს შემდეგ კი გარკვეული ჯგუფები დაიწყებენ ინდივიდუალურად ბენეფიციართა მდგომარეობის შესწავლა, შედეგებს წარუდგენენ კომისიას, რომელიც მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. როგორც ოზარ სუბარის უწყებაში ამბობენ, განსაკუთრებული პრიორიტეტი ენიჭებათ უკიდურესად გაჭირვებულ ოჯახებს. ჩვენ ვაფასებთ წარმოდგენილი შესაბამისი სახელმწიფო უწყებებიდან წარმოდგენილ დოკუმენტებს. სოციალურ ქულას ვანიჭებთ სოციალური აგენტის მიერ შესწავლილ ოჯახს, რომელსაც განსაზღვრული აქვს თავიანთი გარკვეული კატეგორიები და ქულები. ასევე შეიძლება იყოს ომში დაღუპულთა ოჯახები, ომის ვეტერნები, მარტოხელა პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. იმარჯვებს ის, ვინც ამ ეტაპზე ყველაზე მეტად საჭიროებს. აღსანიშნავია, რომ სულ ბინები გასანაწილებელი ბინების რაოდენობა 298 შეადგენს, რეგისტრაცია კი გაცილებით ბევრმა ბენეფიციარმა გაიარა. აქვე აღსანიშნავია, რომ ამ 298 ბინიდან 100-მდე ბინა კონკურსის გარეშე გადაეცემათ იმ იძულებით გადაადგილებულ პირებს, რომლებიც უკვე წლებია ავარიულ კორპუსებში ცხოვრობენ. მადლობა დათო დვალიშვილს.